ახალი წლის დღეებს უმასპინძლა მარნეულის მუნიციპალიტეტმა. ღონისძიების ფარგლებში მოეწყო საშობაო ბაზრობა, მერიის მიმდებარედ განთავსდა საახალწლო სახლები, დეკორატიული ფოტოზონები და საახალწლო ინსტალაციები. სპეციალურად მოწყობილ საბავშვო გასართობ სივრცეებში დღის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობა მიმდინარეობდა. პატარებს თოვლის პაპამ საჩუქრები დაურიგა, მარნეულის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელმა პირებმა მოქალაქეებს სცენიდან მიმართეს და დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცეს. ესეთი ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია მარნეულში, რადგან ვიკრიბებით მთელი სამეგობრო და ერთად ვერთობით და რავი რა ახალ წლამდე კიდე თუ იქნება რავი კონცერტები და შეკრებები ბავშვების, ძალიან ბედნიერი იქნება ყველა და გილოცავთ დამდეგ 2025 წელს. მადლობა ყველას ორგანიზატორებს, ვინც სულის ჩამდგმელია აი ესეთი ხასიათის კონცერტებით და მადლობა აქ მყოფ ადამიანებს, რომ არ დაიშურეს და აი ესეთ ცივ და გაყინულ ამინდში გამოვიდნენ ჩვენთან შესახვედრად.